პოლიტიკური გადაწყვეტილება მზად არის თუ არა უმრავლესობა ხელისუფლება და უმრავლესობა რომ წამოვიდეს ჯანსაღწვლილებებზე ჯერჯერობით მიჭირს რაიმე პროგნოზის გაკეთება თუმცა უნდა ითქვას რომ აი ხა დღეს წარმოდგენილი უმრავლესობა ხას უსვამ და იმას რომ ზათარი პროპორციულ სისტემას დაუჭიროს ხარი და თუ მზათ არიან ჩვენ წვეუბნევით და კონკრეტულად პატრიოტთა ალიანსი რომ დავიწყოთ ცვლილებების განხორციელება და გადავიდეთ ამ სისტემაზე 2020 წლიდან